კახეთში ბაკურციხე თბილისის ცენტრალურ ავტომაგისტრალზე ბავშვებით სავსე ავტობუს ცეცხლი გაუჩნდა გურჯანის საახანძრო სამსახურის ბრიგადები ცეცხლის ჩაქრობას 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ. შემთხვევის შედეგად მოზარდებმა მსუბუქი თერმული დაზიანებები მიიღეს. შემთხვევას მსხვერპლი არ მოხოლია. კახეთში ექსკურსიაზე მყოფ ბავშვებით სავსე ავტობუს ცეცხლი მოულოდნელად გაუჩნდა. შემთხვევა ბაკურციხე თბილისის ცენტრალურ მაგისტრალზე მოხდა. ამლი იყო და უთხარით ჩვენო არის ყვამლი თქო და აჩერებ და გზადა გზა. დამეწვა მერე ფიყები და გააჩერე მეთქი და აა გააჩერა გადმოვიდა თვითონ და მერე ჩვენით მიუხვდით და გადმოვედი და დაიწვა მანქანა დამეწვა ვაფშე ყველაფერი. ინციდენტის დროს ავტობუსში რუსთავის ქართული გიმნაზიის 40-მდე მოსწავლე, მშობლები და მასწავლებლები იმყოფებოდნენ. მგზავრებმა ავტობუსის დატოვება დროულად მოახერხეს, თუმცა მსუბუქი თერმული დაზიანებები მოზარდებმა მაინც მიიღეს. უმრავლესობას აღენიშნება სასუნთქი გზების მსუბუქი თერმული დაზიანება, მშრალი ხველა, პაპის გაძნელება, მუცლის ტკივილი, სასურველი ამავშვების გადაყვანა საავადმყოფოში მაგაბულას აცხადებენ, მიეცათ რეკომენდაციები, რომ მიმართონ რუსთავის საავადმყოფოს შემდგომი დაკვირვებისათვის. ცეცხლის ჩაქრობას გურჯანის სახანძრო სამსახურის ბრიგადები 2 საათის განმავლობაში ცდილობდნენ, თუმცა ხანძარი იმდენად სწრაფად გავრცელდა, რომ ავტობუსი მთლიანად დაიწვა. შემთხვევის გამო კახეთის ცენტრალურ ავტომაგისტრალზე რამდენიმე საათის განმავლობაში შეფერხებული იყო ტრანსპორტის მოძრაობა. ჩვენი მოსვლის პროცესში ცეცხლი ეკიდა მასიურად უკვე დაკიდებული ჰქონდა ავტობუსი. ფაქტობრივად მოხდა ლიკვიდირება, რაც შეიძლება სწრაფად. ორი ვარიანტია, ან არის საწვავი, ან არის გაუმართავი სადენები, ამას დაადგენს კომპეტენტური ორგანოები. გაზარალებული მოსწავლეები გვიან ღამით რუსთავში გადაიყვანეს. ხანძრის მიზეზი ჯერჯერობით უცნობია.